ჩემს ვარ. არა, არა. ერთი ძალიან ლამაზი ლექსი თქვა. ჩემი მძვინვარება ხამბაზი არ იმღერება. ამ დუდუკებმა რა იღონონ ან იმ ხელებმა ვერც გულს მოიფხარ, ვერც იბღავლებ, ვერც იხარხარებ. განტოტვილი ვარ გაფანტული ცხრაჯერ, ცხრა მხარეს. სად არ დამჩეხეს, სად არ დამკლეს, სად არ დამყარეს. ჩემი მძვინვარე უხამბაზი არ იმღერება. ტაო კლარჯეთის მოკვერი ვარ მღეზი ბეწვებით, საქართველოში ქართველობას არ ვიხვეწები, მიყვარს ზვავების და ლოდების გულზე ჯახება, მიყვარს ამ მთებში გავარდნა და გაყაჩაღება. ჩემს ხელხუებში ძველებურად ქუხს მაჭახელა. ტაო კლარჯეთის მოკვერი ვარ მღეზი ბეწვებით. ღმერთებთან ღრეობს საქართველოს ცამი ნანქარის. ტივზე ტორტმანებს საზანდარი, შხივის შამფური, ბესიკის ჯამში ალალ ბადაქს ჩარღვს ჩქაფური ირმების ბღავილს. მოაქვს ამბორიც, მოაქვს ქაფურიც. ღმერთებთან ღრეობს საქართველოს ცამი ნანქარის. მე სხვა სასწაულს ქვეყანაზე ვერ მივაგენი, დასაკვდომელის დარდუბალის დამღნის ბაგენი, ლამის ბაგენი მივადაგონ და კვლავ დალილოს მომეცითე ჯამი საყვარლის ძელში მიანგელოზებს ფეხი მინდა ჩავაბანინო. ჩემი მძვინვარე მუხამბაზი არ იმღერება. ამ დუდუკებმა რა იღონონ ან იმ ხელებმა ვერც გულს მოიფხან, ვერც იბღავლებ, ვერც იხარხარებ. განტოტვილი ვარ გაფანტული ცხრაჯერ ცხრა მხარეს. მე რასაც ვტირი, არასოდეს არ იმღერებ. დიდი მადლობა ზურაბ გორგილაძეს ამ ლექსისთვის და ჩემს საქართველოს გავამარჯვეს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს, საქართველოს გაუმარჯოს! გაუმარჯოს!